მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უბრალოდ კლასიკური კარტის გაშლა, ასეთ თემაზე. რა გზას გადიხართ, რა მოვლენა გიახლოვდებათ? აბა ვნახოთ, რა მოვლენა გიახლოვდებათ და რა გზას გადიხართ? რა გზას გადიხართ, აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რა გზას გადიხართ? რა გზას გადიხართ? შეძლებულ დაუჯახებულ ქალბატონს, მე არ ვიცი თქვენ ახლა ქალბატონი მიყურებთ თუ მამაკაცი, მოკლედ ვისთვისაც ახლობელი იქნება, ეს ახლო იქნება ეს ინფორმაცია, მისი იქნება. ანუ ვთქვათ, ასე ვთქვათ, რეზონირება ვიზედაც მოხდება. ესე იგი, აქ საუბარი მაქვს დაქორწინებულ ქალბატონთან, შეძლებულ ქალბატონთან, რომელსაც უყვარს დასაოჯახებელი მამაკაცი. ეს სიყვარული არის ძალიან დიდი და აქ არის, იცით რა არის, აქ არის ინტერესი მამაკაცის მხრიდან, ფინანსური ინტერესი და ქალი მშვენივრად გრძნობს თავს ფინანსურად. თუმცა იცით რა არის, ამ ქალს ახალი დაწყებული აქვს რაღაცა ფინანსური, აი ეს შემოსავალი, კარგი შემოსავალი ახალი დაწყებული აქვს და ცოტა არ იყოს ხიბლშიც არის, ესეც არ არის გამორიცხული. მოდით ვნახოთ, აბა რა გზას გადის ეს ქალბატონი. რა გზას გადის ეს ქალბატონი? ეს ქალბატონი და თქვენ წარმოიდგინეთ თავის მეუღლესთან ერთად ამოვიდა. ფინანსური კეთილდღეობა აქვს ამ ქალბატონს თავისი მეუღლის მხრიდან. თავისი მეუღლის მხრიდან. აბა ვნახოთ ამ ქალბატონის პარტნიორს, ესე იგი ხვდებით ხომ რა ზედაც არის საუბარი. თქვენ ახლა ვინც მისმენთ, შეიძლება ქალბატონზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება მამაკაცზე. ანუ ესე იგი ქალბატონს, ოჯახ დაოჯახებულ ქალბატონს, რომელსაც ყავს შეძლებული ქმარი, მეუღლე, მას აქვს ფინანსური კარგი შემოსავალი, უყვარს დასაოჯახებელი მამაკაცი, გესმით? მოდით ვნახოთ ახლა ამ დასაოჯახებელი მამაკაცის გზა ვნახოთ, რა გზას გადის. რა გზას გადის ეს დასაოჯახებელი მამაკაცი? დასაოჯახებელი მამაკაცი სუსტი რგოლია აშკარად, მას თითქოს ემოციური ფონი ცოტა სუსტი აქვს, აგრეთვე ფინანსური მდგომარეობაც არ აქვს კარგი და სასურველი. აბა ვნახოთ ამ მამაკაცი, ამ დასაოჯახებელი მამაკაცის ინტერესი, აი ამ დაოჯახებული ქალის მიმართ დასაოჯახებელი მამაკაცის ინტერესი. ინტერესი, აბა ვნახოთ, აქ ამოვიდა ცოტა არ იყოს ისეთი და აქ სრაც ძალიან საინტერესოა, ესე იგი ნახეთ რა ხდება. ეს დასაოჯახებელი მამაკაცი, ასე ვთქვათ, აი ძალიან მაცდურია, ძალიან ქარიზმატული, ნებისმიერ ქალს შეაცდენს, ისეთია. მას შესწევს უნარი, რომ შეაყვაროს ქალს თავი, აი ძალიან შეიძლება ქალმა მისი გულისთვის ოჯახიც კი დატოვოს. მისი ინტერესი, ფინანსური ინტერესი აქვს, ფინანსური ინტერესი და აი ასეთნაირად როიტყვენ, აი ასე გააქვს ცხოვრება, გესმით? ასე გააქვს თავი უფრო სწორად ამ ცხოვრებაში. ის ფიქრობს რაღაცას, ეხლა რაღაც არასასურველი რაღაცა სიტუაცია შეექმნა აი ამ დაოჯახებულ ქალბატონთან და ფიქრობს როგორ მოიქცეს. როგორ მოიქცეს, აბა ვნახოთ, როგორ მოიქცეს. ფინანსებთან დაკავშირებით, მხოლოდ ფინანსები აინტერესებს ამას.
აი ამ ტიპს, ამ დასაოჯახებელ კაცს. იცით რა, დასაოჯახებელს ვამბობ, მაგრამ შეიძლება ქორწინებაში ნამყოფიც არის და უბრალოდ განქორწინებულია. წამოსულია ოჯახიდან. იმიტომ რომ ასაკით არ ჩანს, მაგრამ ძამაიც პატარა. ხო, ესე იგი, ამ კაცს აქვს ინტერესი აი ამ გათხოვილი ქალისგან, ფინანსური ინტერესი. და მოდით ახლა ეს ქალბატონი, ამ ქალბატონს რა ელის, ხო, რა მოელის, აბა აი ამ ურთიერთობაში რა მოელის, აბა ნახოთ. რა მოელის? მოელის ის, რომ მესამე პირი ჩადგება აი ამ ურთიერთობაში, შუაში მესამე პირი, გოგო. და ნახოთ რა მოხდება შემდეგ. დღის გზაზე, დღის გზაზე უსიამოვნება, მე ვამბობ, ესე იგი, ქალბატონის გზაზე რა მოვლენები იქნება, რა ჩქარობს, რა მოვლენები. ჩხუბი დღის გზაზე უსიამოვნება. უსიამოვნება და ეცეთ ფინანსებთან, ფულთან დაკავშირებით რაღაცა უსიამოვნება ჩანს. მამაკაცთან. და ეს მამაკაცი არის ის, ვისთანაც ვინც უყვარს ამ ქალს, გესმით? ეს მამაკაცი არის ის, ვინც უყვარს ამ ქალბატონს. ეს არის დასაოჯახებელი მამაკაცი. უფრო სწორად, ქორწინებაში ნამყოფი, მაგრამ ეხლა მარტოა. მოდით ნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს, მოდით სპეციალურად ცალკე ამ ქალს დავუთმოთ დრო და აი ამ მამაკაცს. ქალბატონზე ვსაუბრობ, რომელიც არის დაქორწინებული, დაოჯახებული, შეძლებულ მეუღლეზე და უყვარს ქორწინებაში ნამყოფი, მაგრამ თავისუფალი მამაკაცი. ეს მამაკაცი არის ძალიან ქარიზმატული, ძალიან მიმზიდველი და შეიძლება ითქვას ერთგვარი ჯადოქარიც, რა მხრივ იცით, ძალიან ადვილად შეუძლია დაიმორჩილოს ადამიანი, არა მარტო ადამიანი, სიტუაციები წაიყვანოს თავის ჭკუაზე. მოდით ნახოთ, აბა რა გზას გადის ეს ქალბატონი ეხლა. ეხლა რა გზას გადის ეს ქალბატონი? ეხლა რა გზას გადის? სანერვიულო გზას, ცეცხლს ეთამაშება, ცეცხლს. ეს არის სანერვიულო გზა. აბა მამაკაცი, აი ეს თავისუფალი მამაკაცი რა გზას გადის? ეს არაფერს არ კარგავს. ეს ურთიერთობაშია, სიყვარულშია, თამაშობს აი ამ სიყვარულით და არის მატყუარა. აი არის მატყუარა. აქ ამოვიდა ასეთი სიტუაცია. და ვნახოთ რა შედეგი, საბოლოო შედეგი ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის. ამ ურთიერთობის საბოლოო შედეგი ვნახოთ. საბოლოო შედეგი ამ ურთიერთობის საბოლოო შედეგი ვნახოთ. საბოლოო შედეგი, ამ ურთიერთობის საბოლოო შედეგი. მინდა გითხრათ, რომ დღის გზაზე ჩანს გასეირნება, სიყვარული, სასიყვარულო ურთიერთობა და აბა შედეგი, ერთი კარტით. იცით, ეს კაი ხანი გაგრძელდება ეს ურთიერთობა, მინდა გითხრათ, ამ ეტაპზე კარგად ჩანს, მშვიდობიანად ჩანს, მაგრამ თვითონ ამ ქალის ნერვიულობა, ამ ქალის ფოთვა რაღაცნაირად. აბა ამ ქალის გრძნობები ვნახოთ. აი ამ. ოპა. ამოვიდა დესტრუქციული ძალები, დესტრუქციული. შეიძლება ითქვას, რომ მაგიური ზეგავლენის ქვეში მყოფება ქალბატონი. არ არის გასაკვირი, რომ ეს მაგიური ენერგიები მოიაზრებოდეს აი იმ ენერგიებად, რასაც რა ენერგიების ქვეშაც იმყოფება ეს ქალი, აი ამ კაცის მხრიდან. ამ კაცს შეუძლია მაგიური ზეგავლენის მოხდენა ქალბატონებზე. ძალიან სერიოზული
მაგიური ზეგავლენის მოხდენა. ეს არის მაცდუნებელი, მაცდური კაცი, რასაც ჰქვია მაცდური კაცი. თქვენი მყოფებით ქალბატონი, ქალბატონებო, ვიზედაც რეზონირდა ეხლეს ინფორმაცია, თქვენი მყოფებით მაგიური ზეგავლენის ქვეშ, აი ამ მამაკაცისგან. აუცილებელი არ არის მაგიურ ზეგავლენას რო ვამბობ, რომ რაღაცა რიტუალი ჩაატაროს ადამიანმა. არა, სულაც არა. ტელეპატიურად, მენტალურად, ინფორმატიულად, ენერგეტიკულად, აი ამ ადამიანს შეუძლია რომ მოგნუსხოთ, მოგაჯადოვოთ, გაგჩხიბოთ, გესმით? აი ესე დადგეთ და უყუროთ, ანდა სულ ფიქრობდეთ მასზე, სულ გინდოდეთ მასთან, სულ გინდოდეთ მასთან სექსი და აი ასეთი რაღაცა. ეს არის უკვე მაგიური, ერთგვარი მაგიური ზეგავლენის მოხდენა. და უნდა განთავისუფლდეთ ამისგან. ნახოთ აბა, როგორ ხედავს კარტი აი ამ მაგიური ზეგავლენისგან განთავისუფლებას. ანუ ფაქტიურად ამ კაცისგან განთავისუფლებას, ხო? როგორ ხედავს აბა თქვენს განთავისუფლებას ამ მამაკაცისგან? კი, არის შანსი, მოდით აბა ცალკე შევეკითხოთ. ცალკე შევეკითხოთ, შეიძლება ეხლა თქვენთვის ეს წარმოუდგენელია, ვინაიდან ძალიან ხიბლავთ, ძალიან მოგწონთ, ძალიან გიყვართ. ეხლა ამ ეტაპზე თქვენთვის წარმოუდგენელია. მაგრამ ტაროს რჩევა როგორია თქვენთვის? აი ამ ურთიერთობაში ყოფნა თუ არ ყოფნა? თქვენ დაოჯახებული ქალბატონი, ეს ქორწინებაში ნამყოფი და თავისუფალი მამაკაცი, ხედავთ როგორ იყურება თქვენკენ? აი თქვენ ხართ მისთვის, მისი აი ამორჩეული ყავხართ ახლა, როგორც ობიექტი, გესმით? როგორც ობიექტი, და თქვენ გამუშავებთ აი ასე ტელეპატიურად, ინფორმატიულად, ენერგეტიკულად, მაგიურად, ასე ვთქვათ, თქვენ გამუშავებთ. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო, როგორ ხედავს? თქვენ სინაშია ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები. წითელი და შავი ბრილიანტები. იცით რა არის, მომენტებში თქვენ ძალიან კარგად ხვდებით, რაც ხდება თქვენს თავს, ძალიან კარგად უწყით, ასე ვთქვათ, რაც ხდება თქვენს თავს. აქ გარდაუვალია დაშორება, რომ იცოდეთ წინასწარ. გარდაუვალია, ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა, უპერსპექტივო. რისი მოტანა შეუძლია ამ ურთიერთობას თქვენთვის? რისი მოტანა შეუძლია ამ ურთიერთობას თქვენთვის? შეუძლია მხოლოდ მოგიტანოთ ცრემლი, ნერვიულობა, ეს რა ქვია, თავისუფლება, იცით რა, თავისუფლად რო ვერ გრძნობთ თავს რაღაცნაირად, აი გინდათ რომ განთავისუფლდეთ. აი ესეთი კარტია ეს, გინდათ რომ განთავისუფლდეთ, გესმით? აი ამ ავადმყოფური გრძნობისგან, ამ ავადმყოფური გრძნობის, დემონური გრძნობისგან, რაც ჩვენ გვითრევს. ყველაფერი არის დემონური. ეს თუ გინდათ ჭამა იყოს, თუ გინდა ფინანსები, ფული, სიყვარული, ყველაფერი, რაც ჩვენ გვითრევს, ნარკოტიკი, ალკოჰოლი და ასე შემდეგ, რაც ჩვენ გვითრევს და რაც ჩვენზე ზემოქმედებას ახდენს, ყველაფერი არის დემონური. თქვენ ამ შემთხვევაში იმყოფებით დემონური გრძნობის ქვეშ. და ამ გრძნობას შეუძლია მხოლოდ მოგიტანოთ გულის ტკივილი. ასე რომ თქვენ თვითონაც იცით, რომ ეს არა პერსპექტიული ურთიერთობა. კარგად იცით. თქვენი მეუღლე თქვენ გჭირდებათ. მის გარეშე თქვენ არაფერი არ იქნებოდით, უბრალოდ უფრო დასუსტებული იქნებოდით. თქვენი მეუღლე თქვენთვის არის ერთგვარი საყრდენი, ფინანსური საყრდენი. და ეს საყრდენი თუ გამოგეცლებათ აი ამ დემონური ურთიერთობის გამო, მაშინ თქვენ დიდი ხანი ფეხზე ვერ დადგებით. ამიტომ ფრთხილად იყავით, გაუფრთხილდით იმ თქვენს მეუღლეს, იმ თქვენს ურთიერთობას გაუფრთხილდით.
მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ აბა. მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ. მეუღლის გრძნობები, აბა რა გითხრათ? ამ ადამიანს მხოლოდ ფინანსები აინტერესებს. დიახ, ფინანსები აინტერესებს. ეს ადამიანი რომ ყოფილიყო უფრო თბილი თქვენს მიმართ, თქვენ ალბათ ამნაბიც არც გადაადგამდით. Ну, раз изявт, რომელ ტოტზე და ციხართ იმ ტოტს მოჭრას ნუ და უწებთ, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ ჩამოვარდეთ და როდის ადგებით ფეხზე, ეს კიდე საკითხავია. ამიტომ გაუფრთხილდით იმ თქვენს ოჯახს, თქვენს ურთიერთობას. Раз მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაუშვათ და ოჯახება, раз მოგიტანდათ, აბა ნახოთ. როგორ ხედავს ამას ტარო? Раз მოგიტანდათ აი ამ პიროვნებასთან დაოჯახება. აი ამ ქორწინებაში ნამყოფ არასერიოზულ თუ რა ვიცი მაგიურ მამაკაც, ასე ვთქვათ, ქარიზმატულ მამაკაც. აი ამასთან დაოჯახება რას მოგიტანდათ? როგორ ხედავს? რას მოგიტანდათ? აი აქ ამოდის, ესე იგი, საციყვარულო გზა, კი ბატონო, მაგრამ ეს დასაწყისში, მაგრამ შემდეგ ნახოთ აბა, მე არა ვარ მონდომებული. ნამდვილად არ ვარ მონდომებული, რომ რაღაცა ცუდი კარტი ამოვიღო. უბრალოდ დასაწყისში ჩანს კარგი. რაღაცა პერიოდი ჩანს კარგი ურთიერთობა. დავაგებული. თითქოს ერთად კარგად ხართ, არა, ჩანს კიდევაც კარგად ხართ. და აბატონო, თქვენს თვალწინ ამოვიღე რაც მოყვება ამ ურთიერთობას მერე და მერე. აი შვიდიანი ყვავი თქვენ შეეჩეხებით ამ ურთიერთობაში უკმაყოფილებას და შეიძლება ალკოჰოლზე დამოკიდებულიც იყოს ეს ადამიანი და უსიამოვნებების აი სერია აეწყოს ერთმანეთს, ეგესმით, უსიამოვნებების სერია. ასე რომ არ გიხედავთ ამ ურთიერთობაზე ფიქრი შემოკარგო, განთავისუფდით. იფიქრეთ თქვენს მომავალზე. შეინარჩუნეთ ოჯახი, თქვენ ძალიან კარგი მეუღლე ყავთ, მაგ მხრივ მატერიალურად უზრუნველყოფილი ხართ. Ну, რას ვიზავთ ახლა? ორივე ერთად იშვიათად მოდის, სიყვარულიც იყოს და მატერიალურიც, ასე არ ხდება. Ну, ღმერთმა ესე ინება. ამიტომ რომელ ტოტზედაც ზიხართ, კიდევ ვიმეორებ, იმ ტოტს მოჭრას ნუ დაუპირებთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს შეიძლება თქვენთვის ფატალური აღმოჩნდეს თქვენი ცხოვრებისთვის. ამიტომ ჭკვიანური ნაბიჯები გადადგით. რაც არის უპერსპექტივო, იმას ნუ არ გააგრძელებთ, ხო? თქვენ თვითონაც კარგად იცით, რომ აი ეს ურთიერთობა რაშიც იმყოფებით ახლა, აი სასიყვარულო ურთიერთობაში, იმ მაგიურ კაცთან, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. მაგიური შევარქვი, იმიტომ რომ თქვენ ზეგავლენის ქვეშ ხართ, აი პიდაპით დესტრუქციულ ენერგიებს გიგზავნით, რომ აი მოიშალოთ და სულ მასზე იფიქროთ და დეპრესიაში და მის გარდა რო სხვაზე ვეღარ ფიქროთ, აი რაღაცა ესე. ხო და თქვენს კარგად იცით, რომ ეს არ არის პერსპექტიული ურთიერთობა, ამიტომ დაანებით თავი. Ну гайфуჭებთ ოჯახში საქმეს. ეს პირადად ჩემი რჩევა და ტაროსიც. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი მოწონება, ჩემო კარგებო, აი ამ ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია. და მე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი ან კლასიკური კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.